Mihail Saakashvilis ara adekvaturat mkurnaloben. Mesame prezidentis uplebebi irgveva. Amis dasturia sakhalkho damtsvelis konsiliumis angarishi. Khelisuplebam rekomendatsiebi ar shiasrula. Ekimda jgupis samjer imqopeboda mesame prezidentis dgomareobis shesastavla da dasquna moamzada. Ekimta sabchos meotkhe viziti azrs moklebulia tu mkurnalobis metodologia ar sheitsvleba. Mtavrobam ar gaithvalisina jer kidev noembershi gatsemuli rchevebi, romlis shesruleba patimris fizikuri da psikhologiuri reabilitatsiistvis au ცილებელი იყო. Ჩვენი კორესპონდენტი ნინო ვარძელაშვილი მოგვიყვება რა წერია შემაჯამებელ დასკვნაში. Tocmai neuropatologii და ფსიქოლოგები არ დაიწყებენ Mihail Saakashvilitan მუშაობას, მაშინ მისი მდგომარეობა შესაძლებელია რომ კიდევ უფრო დამძიმდეს, ამბობენ ის ექიმები, რომლებიც ხელს აწერენ კონსილიუმის რიგით მესამე და შემაჯამებელ დასკვნას. Ექიმები ამბობენ ნინო ლომჯარიაც ახალხო დამცველიც, რომ არასრულებს იუსტიციის სამინისტრო რეკომენდაციებს, შესაბამისად აზრს მოკლებულია მათი ყოველჯერზე შესვლა ციხეში, რადგან ყოველჯერზე რეკომენდაციები არის ერთი და იგივე. Ექიმები ჩევენ სამინისტროს საქმეში ჩაერთონ სხვა გამოცდილი მედიკოსები, რომლებიც პროფილურად უკურნალებენ მესამე პრეზიდენტს. Თუმცა ამ რეკომენდაციას არ ითვალისწინებს იუსტიციის სამინისტრო. Ამ დასკვნას ელოდებოდა ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში. ჯერჯერობით მათ არ გაუკეთებიათ განცხადება, თუმცა გუშინ თქვა კარხარცელმა, რომ ელოდებოდნენ ამ დასკვნას. Საინტერესოა ახლა უკვე მას შემდეგ, რაც შეწყდება კონსილიუმის ექიმთა მხრიდანაც მიხეილ სააკაშვილის მონახულება, როგორ იქნება რეაქციები და როგორ გაგრძელდება მიხეილ სააკაშვილის Mihail Saakashvilis psihonervologiuri mdgomareoba isev rtulia. Pendentsiuri samsakhuri ekimta rekomendatsii shesrulebaze uarts ambobs. Ris gamots ombudsmenis initsiativit chekmnin konsiliumi mesame prezidentis monakhulebas am etapze agar gekmavs. Shemajamobeli daskna 8 medikosis khelmozerit dges gamokveqnda. Konsiliumi mushaobas artsqvets da sajiroebis shemtkhoveshi isev sheigribeba. Slavșe usulebelie, ce nume regatemului recomandăție pe psihologie, urda fizicuri reabilitației, saciroebis, taobaze, romelic, cauți, cerchite, noiembris, polos. Dasqnis mixedvit Saakashvilis ise buçers balansi shenarchunebas, ustada aqs mzeris paralizi. Ekimebis ganzxadebit mas kronikuli insomnia aqs da zlieri medikamentebis gareshe zilts vera kherkhebs. Medikostan shepazebit, tuki mesame prezidentstan spetsialistebi mushaobas ar daizgeben, shesazloa misi mdgomareoba kidev upro gartuldes. Igi are da aktivat rats gdanis mere rats nakhit, mas mere is aqs da aqsis tikmis ar shetsula, tikmis kia aktivat ar shetsula. Patsient im datsebulebas არ უნდა იყოს, რომელმაც ეს პრობლემა მიცა. Საჯარო აღსრულების დაწესებულებამ გამოიწვია ის მდგომარეობა, რაც აქ არის. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ნაკლებად რეალისტურია, მაგრამ შეუძლებელია არ უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში უნდა იცადოს მაინც და უნდა სცადოს, რომ შეეთავაზოს პაციენტს ფსიქოთერაპია და ფსიქოლოგიური და ფიზიკური რეაბილიტაცია. მე ცოტა არ ამჯერა იმის, რომ სრულყოფილი რეაბილიტაცია შესაძლებელია იქ, სადაც ის ახლა იმყოფება. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში მცდელობაც არ ყოფილა, ამის და მცდელობა მაინც უნდა იყოს. Მე ვთავაზობ ჩვენ სახელმწიფოს პირველ რიგში გამოსავალს. Ციხის ალტერნატივა ეპარქია. ახალქალაქის კულმურტოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი მხარეებს თავაზობს მიხეილ სააკაშვილმა შინაპატიმრობა მასთან ეპარქიაში მისი ზედამხედველობის ქვეშ მოიხადოს. შევთავაზე ჩემი ეპარქია და დანარჩენი უნდა, თუ სახელმწიფოს ეს ინიციატივა მოეწონება, ჩამობრძანდებიან ალბათ, ადგილსაც შეარჩევენ. Მე ვიქნები შუამავალი სახელმწიფოსა და აი ამ, ესე იგი, მეორე მხარეში. Მე უფრო ნიკოლოზის ინიციატივასთან დაკავშირებით, რა პოზიცია გაქვთ ეპარქიაში? Უნდა რომ გადაიყვანოს მიხეილ სააკაშვილი? Როგორც ღვთისნება იქნება, ისე იქნება ყველაფერი. თქვენი იდეა რა? Მე ჯერ არ ვიცი როგორ იქნება. Mihail Saakashvilis-ზე დასმოკითხვას არ უპასუხა სამების ეკლესიაში მყოფმა პრემიერმა. Სასულიერო პირის შეთავაზება კი არასერიოზულია მმართველი პარტიისთვის. Მე უფეს იდეები თუ კავშირდება ეგზორცისტს, მაშინ შეიძლება ეს რაღაცა ფანტასტიკის სფეროდან ან რაკურსით ვიმჟელო. Mitropolitis inițiativa ara realistoria mesame prezidentis advokatebistvisats. Juristebi ambobenrop, rom sakhalkho damtsvelis konsiliumis dasqnam kidev ertkhel daadastura, rom gdanis tsikheshi Saakashvili ara adamianuri moprobis mskhverpli gakhda.
გვაწუხებს ის, რომ ასათანდო სამედიცინო დახმარება არ მიეწოდება და ესეც არის არაადამიანური მოპყრობის ერთ-ერთი გამოხატულება სახე. შესაბამისად ეს დასკვნა ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ბოლო კვირეებია ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც ჩვენი წარმოდგენები პროცესი, არამედ ეს არის ობიექტური ჭეშმარიტი. Ratom arușoeben Saakashvilitan psihologebsa da neuropatologebs kitkvaze ar pasukhobs justitsiis saministro. Pendentsiuri samsakhuriden titkmis 3 kuira nebartvaselodeba mesame prezidentis piradi ekhimi. Patsient Saakashvilitan arts Nikolos Khipshidzes ushoeben.